ეს სიცხე არ შემიძლია რა. მაგრამ არა უშავს, დადვანი ცენტრის ვაუჩერები უნდა გავათამაშოთ და ხალხი ძალიან გავახაროთ. ახლა ცოტა მოწყენილ ადამიანებთან მივალ და თუ გამიღიმებენ, ვაუჩერს ვაჩუქებ. გამარჯობა. შეგიძლიათ გამიღიმოთ? აი. ძალიან ლამაზი ღიმილი გაქვთ. გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას, დამელოდეთ. ცენტრი დადვანისგან მიიღებთ ვაუჩერს, რამდენ ლარიანი ვაუჩერი იქნება, თავად დაატრიალეთ დოლურა. დიახ, ვეც მივანდოთ. ნა, მეტი არ მინდა. მშვენიერი. 200 ლარიან ვაუჩერს გადმოგცემთ. ეს ვაუჩერი დადვანის ცენტრისგან. მადლობა. წარმატებები და ჯანმრთელობა. გაიხარეთ, მადლობა. მგონი ვიპოვე ერთი მოწყენილი გოგონა, აბა ვნახოთ თუ გამიღიმებს. გამარჯობა. შეგიძლიათ გამიღიმოთ? კი. ძალიან ლამაზი ღიმილი გაქვთ. თქვენ მიიღებთ მონაწილეობას გათამაშებაში დადვანი ცენტრისგან გადმოგეცემათ სასაჩუქრე ვაუჩერი. დაატრიალეთ და ვეც მივანდოთ რამდენ ლარიანი ვაუჩერი იქნება. მშვენიერი 150 ლარიან ვაუჩერს გადმოგცემთ. ეს 150 ლარიანი ვაუჩერი თქვენი დადვანი ცენტრისგან და ასევე გადმოგცემთ სავიზიტო ბარათს. მადლობა ძალიან დიდი. ბოლოს როდის იყავით სტომატოლოგთან? ეხლა ხან გავიკეთე კბილები, 1-2 თვის, 3 თვის წინ რა. თუ რამე საინტერესო ან სასაცილო ისტორია გაქვთ, გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას სტომატოლოგთან დაკავშირებით. სტომატოლოგთან დაკავშირებით? სტომატოლოგთან დაკავშირებით რა უნდა მქონდეს საცილო ისტორია? გეტყვით რა საცილო ისტორია. რო დამაძრო ყველაფერი და ჩემი კბილები რო დავიტოვო და იქ უნდა ჩაესვა ყველაფერი, მე ჩემი კბილები მქონდა. მაგრამ მინდა რომ უფრო ლამაზი ყოფილიყო რა. და რო გამოვიშვა იქიდან, რო გამოვედი, საცილო ის იყო, რო გავიცილევდი ხოლმე ყველა ვარდებოდა ეგრევე, წარმოიდგინე. ეგეთ კბილები ცხოვრებაში არავის არ უნახევარ. აი ეგ წვეტიანი კბილები წარმოიდგინე რა. თუ ხო სულ ჩემი წვეტიანი კბილები მქონდა და ვამპირი მეგონე სულ ყველას. აი ეგ იყო საცილო. თქვენი ღიმილი საუკეთესოს იმსახურებს, ამიტომ დადვანი ცენტრისგან გადმოგცემთ ვაუჩერს და რამდენ ლარიანი ვაუჩერი? კაი ღიმილი მაქვს, მაგარი კბილები მაქვს. აი სულ ჩემი მაქვს, ხო დასმული. დაიჭირეთ. მერე? ეს დაიჭირეთ, დაატრიალეთ და ნახავთ რამდენ ლარიან ვაუჩერს მოიგებთ. და ასე რო კიდე რა იცი? ჩემი რძალი და ჩემი შვილი ორივე სტომატოლოგი და მე სხვასთან წავედი. აი საცილოდ ეგ არის. 150 ლარიან ვაუჩერს გადმოგცემთ. ვაუჩერიც და სავიზიტო ბარათიც. აქ წერია მისამართი, ინფორმაცია, ნომერი, ყველაფერი. Плохо вот это хорошо. გამარჯობა. თქვენ შეგიძლიათ ქალს ყოველ დღე ერთი კალათა წითელი ვარდი აჩუქოთ? არ შეგიძლიათ. აი მურტალოს კი შეუძლია. ნუ, რავი, მე მგონი უფრო გააჩნია ადამიანს. ეს ისე, უბრალოდ თქვენი გაღიმება მინდოდა. თქვენ მოიგეთ დადვანი ცენტრის 150 ლარიანი ვაუჩერი. რადგან თქვენი ღიმილი საუკეთესოს იმსახურებს. მადლობა. მადლობა. სტომატოლოგზე ანეკდოტს თუ მომიყვები, გადმოგცემ საჩუქარს. ეწიოდი ანეკდოტ სტომატოლოგზე. კი ბატონო. ქალი შედის სტომატოლოგთან და 99 კბილი ამავე. ხო და 99 რატო? რა ქვიაო? ლუკა, მოდი დამეხმარე ეგ ხო? 99 რატო? ბარომ 100 ამოიღეო და 100 რატო? ა? 100 რატო? თქვენ დაასრულეთ, ჯობია. არ ვიცი, ზვიგენი ხო არ ხარო? ჰაჰაჰა. 32 ამოიღეო და ბარემ 33-ია, უფრო ის ხო არ იქნებოდა სწორი. ძალიან სასიამოვნოა, გმადლობთ. ეს უნდა გაჩერდე. 150 ლარიანი ვაუჩერი დადვანი ცენტრისგან, ესეც სავიზიტო ბარათი თვის ბოლომდე გამოიყენებთ. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა. ახლა გამოცდიდან მოვდივარ და მომილოცეთ ხალხო თუ ჩავაბარებთ მე და ეს ბიჭი თეატრალურში. აუცილებლად ჩავაბარებთ, დარწმუნებული ვარ. აბა ბედნიერ. მადლობა. ბოლოს როდის იყავით სტომატოლოგთან? ორი თვის უკან. რამე საინტერესო ან სასაცილო ხომ არ შეგემთხვათ? მე მახსოვს ერთხელ ვიყავით, ანუ ძალიან დიდი ხანი ველოდებოდით რა და მერე დენი წავიდა და პროსტა გაჩერდა ყველაფერი და კბილი მქონდა ამოვარდნილი ბოლომდე. ეგ იყო ერთადერთი რაც მახსოვს. თქვენი ღიმილი საუკეთესოს იმსახურებს, ამიტომაც გათამაშებაში მიიღებთ მონაწილეობას. დადვანი ცენტრის დაიჭირეთ, თქვენ თვითონ დაატრიალეთ და მეც მივანდოთ რამდენ ლარიანი ვაუჩერი იქნება. გილოცავთ? ეს ვაუჩერი და სავიზიტო ბარათი, წარმატებები და ჯანმრთელობა. ბოლოს როდის იყავით სტომატოლოგთან? ერთი თვის წინ. რამე სასაცილო ისტორია ხომ არ შეგემთხვათ? სასაცილო? არ ვიცი, სასაცილო თუ შეიძლება ამას დავარქვათ, სტომატოლოგი დაიღალა კბილის ამოღების დროს. იმ დონეზე იყო დაღლილი, რომ ჰაერს თავათაც იბერავდა, მეც მიბერავდა, რომ ცუდად არ გამხდარიყო ისიც და მეც. თქვენი ღიმილი საუკეთესოს იმსახურებს, ამიტომ ესთეტიკური ცენტრისგან დადვანი გადმოგცემთ ვაუჩერს და რამდენ ლარიანი ვაუჩერი იქნება, ბედს მივანდოთ. მივანდოთ. 150 ლარიან ვაუჩერს გადმოგცემთ საჩუქრად. ეს თქვენ. წარმატებები, მადლობა, კარგად იყავით. შეგიძლიათ გაგვიღიმოთ? გაგიღიმოთ? კი ბატონო. ძალიან ლამაზი ღიმილი გაქვთ. თქვენ მიიღებთ მონაწილეობას გათამაშებაში. შეგიძლიათ დაატრიალოთ დოლურა და დადვანი ცენტრისგან მიიღებთ ვაუჩერს. ბედს მივანდოთ, რამდენ ლარიანი ვაუჩერი იქნება. მშვენიერი, თქვენ გადმოგეცემათ 200 ლარიანი ვაუჩერი დადვანი ცენტრისგან. ეს არის ესთეტიკური ცენტრის ვაუჩერი, სტომატოლოგიური კლინიკა. შეგიძლიათ მიბრძანდეთ და რა პროცედურაც გნებავთ, ჩაიტაროთ. ეს არის სავიზიტო ბარათი, წერია მისამართიც, ნომერიც და ყველაფერი. თვის ბოლომდე უნდა გამოიყენოთ. წარმატებები. წარმატებები. გამარჯობა. შეგიძლიათ ერთი გამიღიმოთ? დიახ. ამ ლამაზი ღიმილისთვის დადვანი ცენტრისგან მოიგეთ 150 ლარიანი ვაუჩერი. მადლობა. გამარჯობა, უკაცრავად. როგორ ფიქრობთ, ესთეტიკურ ცენტრებში სიარული ფუფუნებაა თუ საჭიროება? საჭიროებაა რეალურად. უბრალოდ ძალიან ბევრი ესთეტიკის ცენტრი არსებობს საქართველოში და რომ გითხრათ, რომ დიდად კმაყოფილი ვარ ბევრით, ვერა. არის რამოდენიმე, რომლითაც შემეძლია ვთქვა, რომ კმაყოფილი ვარ, თუმცა ძალიან იშვიათად, რომ მათი მომსახურეობა მომეწონოს. რადგან შენ ხარ მნიშვნელოვანი და ვფიქრობ, კმაყოფილი უნდა იყო მომსახურებით, მე გადმოგცემ დადვანი ცენტრის ვაუჩერს და რამდენ ლარიანი ვაუჩერი იქნება, ბედს მივანდოთ დაატრიალე. ეხლავე. საინტერესოა. ძალიან ძალიან დიდი მადლობა. ლარიანი დადვანი ცენტრი, ძალიან დიდი მადლობა. მე თქვენ აუცილებლად გესტუმრებით, იმიტომ რომ ტყუილად ესეთ რეკომენდაციას არავინ არ გაგიწევდათ, ძალიან მაგრები რომ არ იყოთ. მე ვარ იღბლიანი, მგონი მაქსიმალურია ხო 500 ლარი? ეს 500 ლარიანი ვაუჩერი და სავიზიტო ბარათი დადვანი ცენტრისგან. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა, მე აუცილებლად გესტუმრებით. ძალიან დიდი მადლობა, დროებით..